საქართველოს პრემიერი ვიზიტით ბრიუსელში იმყოფება ირაკლი ღარიბაშვილი შეხვედრებს დღეიდან გამართავს. დაგეგმილია მოლაპარაკებები ნატოს გენერალურ მდივანთან, ასევე ჩანიშნულია შეხვედრები ევროპულ საბჭოში. საუბრის მთავარი თემები საქართველოს ევროპულ და ევროატლანტიკურ სტრუქტურებში ინტეგრაციის პროცესი იქნება, ასევე იმსჯელებენ ევროკომისიის რეკომენდაციების შესრულების საკითხზე. გიორგი კობერიძე ჩაგვერთვება დეტალებით ახლა ღია ეთერში. გიორგი, გისმენთ. Europul საბჭოს პრეზიდენტ შარლ მიშელსა და საქართველოს პრემიერ-მინისტრ ირაკლი ღარიბაშვილს შორის შეხვედრა დაახლოებით 1 საათში გამართება. საბჭოს ოფიციალურ გვერდზე შეხვედრა უკვე დაანონსებული არის. როგორც ხედავთ, ევროპულ საბჭოში უკვე გამოფენილი არის საქართველოს ევროკავშირის დროშები და საუბრის მთავარი თემაც სწორედ საქართველოს ევროკავშირის შორის ურთიერთობები, ერთობლივი პროექტები იქნება და ასევე მთავარი თემა ბუნებრივია იქნება ის 12 რეკომენდაცია, რომელიც საქართველოს აქვს კანდიდატის სტატუსის მისაღებად. Სწორედ ამ ფონზე, როდესაც წლის ბოლოსთვის კანდიდატის სტატუსის მიღებასთან დაკავშირებით გადაწყვეტილებას ელოდება ქართული მხარე, ქართული დელეგაციის წევრები მნიშვნელოვნად თვლიან იმას, რომ მაღალი რანგის შეხვედრები გაიმართოს და ასევე ქართულმა მხარემ კიდევ ერთხელ გააჟღეროს საკუთარი მესიჯები და ასევე ისაუბროს იმასთან დაკავშირებით, თუ რა ნაბიჯებს გაქვს სწორედ ამ კანდიდატის სტატუსის მისაღებად და ასევე რა ნაბიჯები არის დაგეგმილი, რომ რა რეფორმები არის დაგეგმილი, რომ სწორედ ეს კანდიდატის სტატუსი მიიღოს. Ამასთან დაკავშირებით გუშინაც ევროკავშირის უმაღლესმა წარმომადგენელმა საგარეო საკითხებში ჟოზეფ ბორელმა განაცხადა, რომ საქართველო განიცდის პროგრესს, თუმცა აუცილებელი არის გარკვეული რეფორმების განხორციელება და გატარება. გარდა ამისა, ევროპული საბჭოში პრეზიდენტ შარლ მიშელთან შეხვედრისა, ასევე დღეს ქართული დელეგაციის წევრებს დაგეგმილი აქვთ შეხვედრები ნატოში, ნატოს გენერალურ მდივანსა და ირაკლი ღარიბაშვილს შორის შედგება შეხვედრა. ნატოს ოფიციალურ გვერდზე გამოქვეყნებული ინფორმაციის მიხედვით, ამ შეხვედრის შემდეგ დაგეგმილი არის ერთობლივი განცხადებების გაკეთება. საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრი აღნიშნავს იმ ფაქტს, რომ ქვეყნის საგარეო პოლიტიკის პრიორიტეტი არის სწორედ ევროკავშირში და ევროატლანტიკურ სტრუქტურებში ინტეგრაცია და მნიშვნელოვანი არის ამ მაღალი დონის შეხვედრები, რათა ქართულმა მხარემ კიდევ ერთხელ საკუთარი გზავნილები გააჟღეროს. Რა თქმა უნდა, ვიზიტს ბრიუსელში ყოველთვის აქვს განსაკუთრებული დატვირთვა, რადგან სწორედ ამ დინამიური ურთიერთობებით, შეხვედრებით ჩვენ კიდევ უფრო ვაფარებთ და ვაძლიერებთ იმ მთავარ გზას, რომელზეც შედგა ჩვენი ქვეყანა ევროინტეგრაციის მიმართულებით და ეს ვიზიტები, დღევანდელი შეხვედრაც, ზოგადად პრემიერ-მინისტრის აქტივობა საგარეო მიმართულებით საწყის მნიშვნელოვანია და დარწმუნებული ვარ, რომ ეს ინტენსიური და დინამიური ურთიერთობები თავის ძალიან ღირებულ შედეგს მოუტანს ჩვენს ქვეყანას. საქართველოს საგარეო პოლიტიკური პრიორიტეტები არის ორი მთავარი მიმართულება, ეს არის ჩვენი ევროპული და ევროატლანტიკური ინტეგრაცია და სწორედ ამ საკითხებზე იქნება მთავარი აქცენტები შეხვედრებში. მაღალი რანგის შეხვედრები ბრიუსელში, როგორც გითხარით, ევროპული საბჭოს პრეზიდენტთან შეხვედრით დაიწყება და შემდეგ უკვე დღის განმავლობაში დაგეგმილი არის ნატოს გენერალურ მდივანთან შეხვედრა და ერთობლივი განცხადებების გაკეთება. Mă rog, Gheorghe Coperidze, s-a urmărit pe Eterșim.